იგი მას მადლობა გინდა გადაუხადა თუ საქველმოქმედო ფონდს ვინც დაგვეხმარა გაახარა ბავშვები ამზელებისათვის საჩუქრები მოვიტანა და გაგვიხარა ამზელებიც და მთელი ბაღის კოლექტივი მშობლებიც გვაყოფილი იყვნენ ბატონი კურსანტია იყო ნახსენები ქალბატონი თია ჩვენი მშობელია და ის ქალბატონი იყო მოსული და ეს ოქროს საწმისია ეს ის ორგანიზაცია იყო მოსული და დიდი მადლობა მინდა მათ გადაუხადოთ უღმესი მადლობა ჩვენი კოლექტივის და ჩვენი მშობლების სახელით დიდი მადლიერების გზნობა გინდა გამოხადოთ ორგანიზაცია არასამთავრობო ორგანიზაცია ალიანსი ოქროს საწმისიათმი რომელიც მუდმივად გვერდში უდგას ჩვენს დაწესებულებას და ქალბატონი თია ბელქანია და ბიზნესმენი ნოდარ კორსანტია არიან ადამიანები რომლებიც პირველსავე დაძახილზე როდესაც ჩვენ რაღაცა გვიჭირს მზად არიან იყო ჩვენს გვერდით პანდუსი რომელიც შემოსასვლელშია დამონტაჟებული და არამხოლოდ ასეთი სპეციფიური ორგანიზაციებისთვის არის სავალდებულო არამედ დღეს უკვე ყველა დაწესებულებაზე ასე ვთქვათ პროექტში არის ჩადებული არ ქონდა ეს პანდუსი და ბატონმა ნოდარ კორსანტია საკუთარი სახსრებით გამოკეთა კიდევ ერთხელ ძალიან დიდ მადლობას ვუხდით არასამთავრობო ორგანიზაცია ალიანსი ოქროს საწმის ქალბატონ თეაბელქანიას და ბიზნესმენ ნოდარ კორსანტიას